სადაც ციტრუსი ოჯახის სიძლიერის სიმბოლო იყო, ახლა მხრებზე მოკიდებულ გასაჭირად ქცეულა. თუ ადრე თხინვალელებს მანდარინით მიღებული შემოსავლით თავი წლიდან წლამდე გაჰქონდათ, ბოლო წლებიან ნაყოფს თითქმის ვერ ყიდიან. წელს კი აქაურების სრულმა უმრავლესობამ ციტრუსის მთელი მოსავალი ისარალა. მანდარინა გინდა ქონია გინდა არა. გვაქვს, მაგრამ გინდა სიტყვა სახელათა. მე არა ერთ სამი წელიწადი არავის არ უყიდია და არავინ არ მოდის. გადავყრით, მოვკრებთ, მოაშერებთ და გადავყრით. ლიმონია ისე. 6 თუმანი მოკრეფაში გადავიხადე და ერთი კაპიკი არ ამიღია შით. მე არ შემეძლო მოკრეფა. ანუ მოკრიფეთ და მოაკრეფიე სხვას დაყვარე და გადავყარე. გადაყრილიც არ მაქვს ჯერ ყარს ეზოში ჩამოხვალ კუნაში. ახლა ბოდიში თქო აგერ ნალიის წინ ორი კალო ყრია, ორი კალო ორ მაშინას დაჭურდა აგერ ნალიის წინ ამ წუთში ასე დიდი კალოები ყრია დალპა. ვერ გავასაღებ, ვერ წევიღეთ, ვერ და ბაღანა წევიღო ახალქალაქში დატია დაყრილიყო ახალქალაქი სამ სე იყო მთელი ბათუმი, მახარაჯე იქნე იყო. ვერ გავასაღეთ მოსავალი, ვერ გავასაღეთ, ძალიან უჭირს ხალხს, ძალიან. მეწყერ საშიშ თხინვალში გზის მოწესრიგება განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს. ეს გზაია? ესაა პრობლემა. აბა, ხო, ეს არაფერი. ხრეში მოიტანენ იქნენ დაღარენ აქანე ერთი რეისი ნახევარი დამთავრდა. აი გზა იყო დანგრეული თავიდან ახანე მიხდი, ხო და არ ემონდა ხალხს მიც მოვიდა თა მჯდომარე იყო, რამე იყო და ახლა უცებ გაკეთება ყველაფერი და ისე გადაარემონტე ორ-სამჯერ. უმუშევრობას აქაც ისევე უჩივიან, როგორც სხვაგან. თავი ძირითადად პენსიით გააქვთ და გურული იუმორის წყალობით ოჯახში პენსიონერი წევრის ყოფნას სიმდიდრეს უკავშირებენ. ჩაი გამხმარია, ციტრუსი გამხმარია. ხო და რაზე უნდა ამუშავო მაგალითად? მე ხნე კაცი ვარ და პენსია მაქვს ვირჩენ და მე შვილი მყავს უმუშიერია და ესაც ბოდიშენ და ძოგავს და ძვილა ირჩენს. რა ირჩენა ჩემ? ვერ ირჩენს ასო მოკლედ შენ. არაფერი არა. კიდევ ერთი პრობლემა, რომლის მოგვარებასაც თხინვალელები ყველაზე მეტი სიმწვავით ითხოვენ, ამერიკული პეპელაა. ზაფხულობით ეს მავნე მწერი ყველანაირი მცენარის ფოთოლს ანადგურებს და სახლებშიც კი იბუდებს. ჩვენი სოფელი შეჭამა მატლემ. სახლში გარეცხილი და კეცილი თეთრეული მაქვს, მოვკიდებ ხელს და რაღაცა შემძროლა და ვერ გავხსენ თეთრეული. რო და შით შესულია და პარკები გაკეთებული. კარი ხო ფანჯარა ხო უნდა გააღო ზაფხულში. შედიან სახლში და კარებს ვერ ვაღებთ ზაფხულში, ფანჯრებს ვერ ვაღებთ, ხვეტავთ ცოცხით, უყრით თავს ერთ სალიკა. ხო და მერე იმას ეგ ძველ ვედრებში და იმაში წყალი გვაქვს და იმაში ვყრით თუ დეიხრჩვას იქიე. გეიხედავ მეორე დღეს ფოთლები შეჭამა, გინდა ნიგოზი თქვი, გინდა თხილი თქვი. აღარ ითქმება იმ ფერი მდგომარეობა. საჭმელი რომ გააკეთო, მაცივარში თუ დამალავ თუ არა შეიძლება იმაში ჩაძრეს. გათბება ოდნავ თუ არა რო შემოგვესწება ამ ხეებზე. შემოდის პირდაპირ სახლში. მე ერთ დღეს 500 ცალი მოვკალი. პირდაპირ. შეწამლეთ მოგვცა აღან ემან თავმჯდომარემ რა წამალი, მაგრამ ჩვენ არ გვქონდა. არ გვქონდა რა სხვა აპარატი ხომ და მოწამლო. თუ იქ კიდევ ხო და არ მოგვიწემია უფრო სწორად. ერთეულება კი მოწამლე, ერთეულება. ისინი სოფლის ბირჟაზე ისევ სჯაბაასში დავტოვეთ. მათ კი თან იმედი გამოგვატანეს, იქნება და გვეშველოსო რამე.